სოფელ მუკუზანში კვლევითი ცენტრი აშენდება. ამაზე დღეს გურჯაანის მუნიციპალიტეტის საკრებულოს სხდომაზე იმსჯელეს. წარმოდგენილი საკითხი მუნიციპალური საკუთრებაში არსებული უძრავი ქონების პირდაპირი განკარგვის წესით სარგებლობაზე თანხმობის მიცემას ითვალისწინებდა. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროსგან შემოვიდა წერილი გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერიაში. სამინისტროში არსებული სიპი კვლევითი ცენტრი ითხოვს ნაკვეთის გადმოცემას, სადაც მოხდება თანამედროვე ჯიშების სორტირება, სერტიფიცირება, ერთწლიანი კულტურების გამოყვანა, მათი დახარისხება და აქ განთავსდება ასევე კვლევითი ცენტრი. ამ საკითხისთვის ითხოვეს სოფელ მუკუზაანში 11 ჰექტარის გადმოცემა სახელმწიფოსთვის. გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერიამ და საკრებულომ ერთხმად მხარი დაუჭირა.